მოგესალმებით. დღეს ორშაბათია 12 საათზე ტრადიციულად ეთერშია გადაცემა კონსილიუმი ბატონ ბუკა კობიშაძესთან ერთად. უახლოესი 1 საათის განმავლობაში თქვენ შეკითხვებს უპასუხებს მედიცინის აკადემიური დოქტორი მია გინეკოლოგი, იმედის კლინიკის დირექტორის მოადგილე ბატონ ბუკა კობიშაძე. მოგესალმებით ბატონ ბუკა, როგორ ჩანდებით? კარგად, თქვენ როგორ ხართ? მოგესალმებით ჩვენ მაყურებელს. მოგესალმებით. თუნებას მომცემ, სანამ დავიწყებ შეკითხვებს, მაყურებელს შევასწავლებ, რომ ზუსტად 1 საათში, 13 საათზე, დღის პირველ საათზე დაიწყება დისტანციური კონსულტაცია, რომელშიც შეგიძლიათ გადატვირთოთ ჩვენი გვერდი, სადაც ახლა ლაივში გვიყურებთ, გამოჩნდება ბმული, რომლის მეშვეობითაც ჩაეწერებით და დაიწყება 13 საათზე, რიგითობის მიხედვით ჩაეწერებით და დაიწყება დისტანციური კონსულტაცია ბატონ ბუკა კობიშაძეს და რა თქმა უნდა ეს კონსულტაცია არის უფასო და თქვენი მხრიდან მხოლოდ საჭირო იქნება მობილური ტელეფონის და დაკავშირებული ინტერნეტთან და Viber-ის აპლიკაციის ჩამოტვირთვა. დავიწყოთ ხომ ბატონო ბუკა, იმიტომ რომ ძალიან დროში ვართ ხოლმე ყოველთვის შეზღუდულები. ქალბატონი თეო ნაკწერს, მოგესალმებით, როგორ ხდება საშილოსოს მილების გამტარიანობის დადგენა? რამდენ ხანს გრძელდება? მკივნეულია თუ არა? ყველაფერი მაინტერესებს და იქნებ მითხრათ დაწოლებით. უდიდესი მადლობა წინასწარო. დიდი მადლობა შეკითხვისთვის. მილების გამტარიანობის შემოწმება ყველაზე ისეთ გავრცელებული მეთოდი გახლავთ რენტგენის საშუალებით. ფერტილოსკოპიაც არის, მაგრამ ის ამ ჯერად კოლოსკოპაში, ანუ რენტგენის ასე ვთქვათ მაგიდაზე თავსდება პაციენტი, შედის კონტრასტი მილებში, ან საშუალოსნოს ღრუში, საშუალოსნოს ყელიდან და შემდეგ უკვე რენტგენის საშუალებით ბარიუმის პაპას ეძახიან, ნახულობენ მერე რამდენად გადავიდა მილებში ეს კონტრასტი, ასე ვთქვათ. ასევე კეთდება ფერტილოსკოპით, უფრო თანამედროვე მეთოდი გახლავთ, ეს უკეთესია ბუნებრივია, უბრალოდ აქ თანხობრივი მომენტია ხოლმე და ის ფერტილოსკოპია უფრო ძვირია, ვინდგე ვიდრე მაგალითად რენტგენ გაკეთებული მილების გამტარება. კინეულობასთან დაკავშირებით? კინეული არ არის აბსოლუტურად, თან მითუმეტეს როდესაც კეთდება რენტგენით, იმიტომ რენტგენის დროს უბრალოდ კონტრასტი შედის საშუალოსნოს ღრუში და საშუალოსნოს ყელში ძალიან წვრილი, ასე ვთქვათ, მილაკი თავსდება და იმითი შედის. ფერტილოსკოპიის დროს ეს უკვე კამერად შედის და ასე ვთქვათ, ოდნავ იმეულა და ამ შემთხვევაში ბანკსაც აძლევენ ხოლმე პაციენტს, ხოლო რენტგენის დროს არ ჭირდება არასწორი აბსოლუტურად. მადლობა. ქალბატონი ეკაკწერს, ბატონო ბუკა, გთხოვთ მიპასუხოთ, პირველი აბორტი როდესაც სამი კვირის ჩანასახია, ეგრეთ წოდებული გამოტუმვით რომ იკეთებენ, იწვევს თუ არა უშვილობასა? ეს კარგი შეკითხვა გახლავთ, ძალიან ბევრ გოგონას აინტერესებს ხოლმე, რომ თავისთავად ეხა აბორტი მოსაწონი ნამდვილად არ არის, თვითონ ცუდია და მე ყოველთვის ვემიჯნები ამ მანიპულაციას, მაგრამ რაც შეეხება ის, რომ ანუ გაკეთდა ეს გამოტუმდა, ანუ ვაკუუმ ექსტრაქციით გაკეთდა და გამოიტუმბა შეკოპი ნაყოფი, ეს არ იწვევს უშვილობას, როგორც წესი უშვილობას უფრო იწვევს ხოლმე და უფრო პრობლემულია, როდესაც კეთდება რაი ძველი მეთოდით, მაგალითად აი კოვზით გამოხეკვა, ანუ აბრაზიო საშილოსნოს აბრაზიო გამუტერია, აი მაგ დროს ხდება ხოლმე ენდომეტრიუმის დაზიანება, იმიტომ მექანიკური დაზიანება, არა იმიტომ რომ ქირურგს ეს უნდა, ანუ ქირურგმა არ იცი, უბრალოდ ხდება ეს უბრალოდ კეთდება და შესაბამისად ხდება ხოლმე ზუსტად ეს ენდომეტრიუმის ნაწილების გამოყოლებაც კი, თუმცა რა, ნუ როგორც ეს ხო პირველი ორი სხვა ჯობია რომ გოგონა თავი დაიცვას და აბორტი არ გაიგებს, მაგრამ ამ შემთხვევაში საშიში არაფერი არ არის. შეობას არ გამოიწევს. თეო კვახაძეს, ბუკა ექიმა, საუკეთესო ექიმი ხართო. დიდი მადლობა თეო, შენ საუკეთესო პაციენტი გზანდებოდი. ქალბატონი ნუცა, მოგესალმებით. ალბათ ბევრ ქალს აწუხებს ბუასილი, ვარ 8 თვის ორსული და ახლა გამიჩნდა, არ ჩანთრები, არ მშველის არაფერი, გარე ბუასილია, როგორც ჩანს სისხლი არ მიდის, არ მაწუხებს ტკივილი, კუჭის მოქმედებას კარგით მაქვს, ვერ მივხვდი რატომ გამიჩნდა, მოკლედ ძალიან არ მინდა საკეისრო გავიკეთო და მინდა ფიზიოლოგიურად ვიმშობია, რომ ასეთ შემთხვევა თუ ქონია და რამდენად უსაფრთხოა ფიზიოლოგიური მდგომარეობა ბუასილის დროს? დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. აბსოლუტურად არანაირი პრობლემა არ უნდა იყოს, ყოველ შემთხვევაში აქ უმჯობესი იქნება კონსულტირებული იქნას ასეთი სახის პაციენტები, იქნენ უფრო სწორად ექიმ პროქტოლოგთან, ვინც დასვამს შემდეგ დიაგნოზს, ანუ აქ შეიძლება თუ არა მისთვის ფიზიოლოგიური შობა, როგორც ჩანს ახლა რასაც ამბობ, ამ დროს ჩვეულებრივად ფიზიოლოგიური შობიარობით დამთავრდება ბუნებრივი
აქსაკი ის უკეთის ჩვენებას მე პირადად ვერ ხედავ ვერ შეპარდებით და აბსოლუტურ ზოგოს ზედმეტია საუბარი შესაბამისად ამ დროს რატო ხდება ორსულობის დროს ეს ერთ-ერთი გართულება გახლავთ არ არის აუცილებლად ყველა ორსულს კონდეს მაგრამ ორსულობის დროს არის ხოლმე ეს გართულება ხშირია საკმაოდ უასილის კვანძების გაჩენა რომელიც შემდეგ უკვე ну არის რაღაცა მედიკამენტები რასაც ხმარობენ ხოლმე კალბატონები მაგრამ რომ ვთქვათ რომ ძალიან უცხოებს მომარება დიდად არ ხო მაგრამ შემდგომ უკვე შობეულის მერე მალამოებია სანთლებია რის საშუალებითაც ხდება მე ამის კურნალობა აი რაც შეიძლება უკვე საკეისოკვეთო თუ შობი ამ შემთხვევაში აქ აბსოლუტურად საკეისოკვეთას ვერ ხედავ მაგრამ როდესაც არის ხოლმე გუასილი ხო ეს უმჯობესია მაინც ჩართული იქნეს ექიმი პროქტოლოგი. მადლობა. კაპიტანი მანენ აქვს იმშობიერე 2 თვის წინ ახლა პირველად მოგციკლი და ძალიან უხვი. პრობლემა არის თუ რამე თუ არის ბუნებრივია. ილბათო, ესეც კარგი შეკითხვა გახლავთ, ესე დაინტერესებს პაციენტებს, იმიტომ რომ როგორც წესი პირველი მენსტრუაცია მშობიერობა იქნება საკეისოკვეთა ან ორსულობის შემდგომი პირველი მენსტრუაცია. ყოველთვის არის უხვი, უხვი როგორ ყოველს არის ჭარბი და გახანგრძლივებული. მაგალითად თუ კალბატონს მანამდე ორსულობამდე მენსტრუაცია ჰქონდა 35 დღიანი, ამ შემთხვევაში იქნება სავარაუდოდ ხოლმე ძალიან 7 დღე შეიძლება იყოს არის 5 დღე, 7 8 დღეც ყოფილა. იმიტომ რომ ეს ნუ საშუალოსნო ამდენი ხანი არ არ მენსტრუირებდა ენდომეტრიუმი დესკომაციურ ფაზამ ჩამოწნა არ ხდებოდა და რეგენერაცია ახალი უჯრედების ენდომეტრიუმის ენდომეტრიუმი გახლავთ პარემ რო აღხსნათ საშუალოსნო შიდან ფარავი გარსი ეს უკვე შეფრო აღიხსნათ აი ეს თვალით რომ შეხედოთ საშუალოსნოს გულში პირველად დაინახოთ ენდომეტრიუმს ხო ბუნებრივია აქედან გამომდინარე საშუალოსნო უკვე იწყებს თავის ჰორმონალურ ასე ვთქვათ ფუნქციონირებას აიმიტომ რომ შეიძლება დაყופי იყო, მორჩა ეს ყველაფერი დამთავრდა და შემდეგ აი ეს უკვე ეს ჩამოგწყვის ფაზა, ამ დესკვამაციური მომენტი, დესკვამაცია ნიშნავს რეგენერაციას, ენდომეტრიუმის ქსოვილებს ამ ჩამოგწყვას და ეს ცოტახანი გრძელდება, ცოტახანზე გრძელდება. ამიტომ არანაირი პრობლემა და არანაირი საშიშროება ამ შემთხვევაში ჩვენ ყოველთვის ვაფრთხილებთ ხოლმე გმელოგინე კალბატონს, ზოგადად შობიარობის მერე, რომ აი პირველი მენსტრუაცია ეს იქნება 6 თვის მერე, 2 თვის მერე გააჩნია, ანუ მეძუძურია там зокс როგორ აქვს ზოქს როგორ აქვს ხო შესაბამისად ვაფრთხილოთ რომ პირველი მენსტრუაცია შეიძლება არ არის აუცილებლად მაინც დამაც ესე იყოს შეიძლება იყოს გახანძლებული და ჭარბი რაც ამა შეეშინა ბატონო ბუკა ძალიან ხშირად გწერენ ხოლმე რომ არ არის ხო ესე ჩარჩოებში მაინც დამაინც თქო ერთ თვეში უნდა დაიწყოს ან თქვენ ხშირად გწერენ ხო ინდივიდუალური ძალიან არამატო წერენ ცით ბევრსაც ეკავა ეგ ეკითხებია რომ აი აი მე მე იმშობი არის და მენსტრუაცია არ აა ეს არ არის სხვა როგორც კი იმშობი არის თუ მიძუძუკება დაამთავრდა ეგრევე მენსტრუაცია უნდა წარმოვიდეს არა ეს აბსოლუტურად არის ინდივიდუალური და როგორც წესი ხოლმე ამას ჰორმონალურ დახმარებას არჭირდება თავისი დაღდგება ხოლმე მენსტრუალური ფუნქცია დიდი მოგვიყვება ლუიზა წერს ბატონო ბუკამ ჭირდება თქვენი დახმარება მარცხენა მარჯვენა საკვერცხე მაქვს 12.83-დან მასში ძველი ყვითელი სხეული დიამეტრი 13 მმ და ძველი კისტა ორივე საკვერცხეში ერთეული ტრილცისტური ჩანართები მარჯვენა პარამეტრალურ არეში და დუგლასის ფასაში თავისუფალი სიტყვა ეს გახლავთ ჩემი გამოკვლევის პასუხი რას ფიქრობთ როგორ ფიქრობთ სამლემ ტკურნალობა შედეგს გამოიღებს თუ უკვე ქირურგიული ჩარევა საჭიროება ჩარევა არის აუცილებელი და კიდევ თქვენი ფასდაკლების აქცია თუ იმოქმედებს ჩემზე დიდი მადლობა დიდი მადლობა ამ შემთხვევაში საუბრობთ კალბატონი რასაც ამბობს ეს არის ეხოსკოპის პასუხი უბრალოდ ბოლომდე არა დაწერილი ხა და ტრილცისტური ჩანართები აქ არის სავარაუდოდ პოლიკისტოზურ საკვერცხებში ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია ასეთ ამ პათოლოგიაზე მე და ანუ ყას ამ შემთხვევაში ჯობია რომ აქ გაკეთდეს უკვე ქირურგიულ ჩარევა ამიტომ ჰორმონალური კურნალობა როგორც წესი ამ შემთხვევაში აი ამ კალბატონ შემთხვევაში ყველა დაკარგული დროა და ყველა დაკარგული ნერვები აბსოლუტურად. თან როდესაც დუგლას პროცესში სითხე არის, ანუ შეიძლება აქ ერთადერთი რაც შეიძლება გაკეთდეს, აბსოლუტურად არანაკურნალობის გარეშე დაელოდოს შემდეგ მენსტრუაციას და აი შემდეგ მენსტრუაციის დამთავრებიდან, სადღაც მე-4, მე-5, მე-6, მე-7 დღის შათვლით დამთავრებიდან უნდა გაიკეთოს კიდევ ეხოსკოპია და შემდეგ იქ რა დიაგნოზი დადგინდება ამ შემთხვევაში შემდეგ აი ის უნდა განიხილოს მე კარგად
იქიმა რომ ანუ აქ დაინიშნოს ხელმოწერა, იმიტომ რომ ხა დუგლასი ახაც ითხი აქ პოლიტიკური კისტები იყო სავარაუდოდ გასყდა, რასაც წესო დაცლილია უსაკურთხევ რა ვიცი, ეს უნდა უწერო დაიცალა პისტა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დუგლასის პოსოში რაც არის ეს ამ დროს სითხე, ეს არის რომ გასყდა და ჩაიყარა, მაგრამ მცირე რაოდენობით სითხე ეს დიდი პრობლემა არ არის, უნებრივია იმის თავისით გაიწოვება ორგანიზმში. Убралот ერთია რომ ამ შემთხვევაში აუცილებლად менструაციის შემდგომ აუცილებლად უნდა გადაკონტროლდეს ეხოსკოპია და იქიდან გამომდინარე მე დაწყდეს ამ დაინიშნოს ორგანულ კუნალობა თუ კუნალობა გარდაცვლილს უკვე ქირურგიული წესით. ამ შემთხვევაში ჩემი საყვარელი მეთოდი ლაპარასკოპიური დისტექტომის. კი ბატონო და ბატონო ბოკა თუ შეიძლება მე უპასუხებ რაც შეეხება ფასდაკლების აქცია ჩვენ საიზე უნდა შემოგზანდეთ. გვაქვს იქ სხვადასხვა კვარი აქციები, მოგწეროთ, ჩაერთოთ და ამის მიხედვით გადაწყვეტა თქვათ რამდენ პროცენტიანი ფასდაკლება გეკუთვნით. კაპიტანი ელზაკს წეს დედა ჩემს 2015 წელსა ჩაუტარდა მამოგრაფია. დასკვნას თუ შეიძლება არ მოვიკითხო ბატონო ბოკა თქვენ რომ წაიკითხოთ. არა, ეს კითხვა შეიძლება საერთოდ არ წავიკითხოთ, იმიტომ რომ მამოგრაფია ეს ჩემი ჩვენსფერო არ გახლავთ და შესაბამისად აი უნდა მიმართოს ამ პაციენტმა მამოგრაფი, გინეკოლოგი ამ შემთხვევაში ძურებია გინეკოლოგი. კაპიტანი ნინო გწეს ბატონო ბოკასულ გიყურებთ და ბევრი ინფორმაციას ვიღებ თქვენთან. თქვენგან ძალიან დიდი მადლობა ამ გადაცემისთვის. ახლა კი შეკითხვა. ამჟამად ვარ ორსულად, მაგრამ შობორებიარობის შემდეგ მინდა სპირალის ჩადგმა. მაინტერესებს თუ პატარა მეყოლა ბუნებრივ კვებაზე შეიძლება თუ არა ჩავიდგა სპირალი. დიდი მადლობა წინასწარო. დიდი მადლობა. ეხლა რაც შეეხება შობიარობის მერე ბუნებრივ კვებაზე თუ ეყოლება, შესაბამისად არ ექნება менструაცია, ხო, როგორც წესი ხოლმე? დიახ. არ არის. ამიტომ სპირალის ჩადგმა საშუალოსოს უში ხდება იმ შემთხვევაში, როდესაც შობიარობის შემდეგ ერთი менструაცია მაინც უნდა მოვიდეს, დაამთავროს ეს менструალური ციკლი და შემდეგ შეიძლება უკვე სპირალზე საუბარი. აი ზუზუთი კვების დროს უმეტეს შემთხვევაში რაღაც ანუ 80%-ში შეიძლება უფრო მეტში 95%-ში ქალი არ менструირებს. ეს ჩვეულებრივი მოვლენა გახლავთ, როდესაც ზუზუს აჭმევს. აი როდესაც მორჩება უკვე ზუზუს თქვება და менструალური ფუნქცია აღუძგება მელოგინეს ქალბატონს, აი შემდეგ უკვე შეიძლება ამ სპირალზე ფიქრი ზუსტად. მადლობა მაიკო გწერს, გამარჯობა, ვარ ქალიშვილი, менструაციამდე და მის შემდეგ მაქვს ყავისფერი გამონადენი. პირველ დღეს მუცლის ძლიერი ტკივილი. შეიძლება თუ არა ეს სიმპტომები ენდომეტრიოზის გარდა სხვა დაავადებასაც ახასიათებს. ჰორმონები წეს რიგში მაქვს, ნაცხის ანალიზი აღმოაჩინეთ და ნაწლავის ჩხირები. შეიძლება ეს იყოს ყავისფერი გამონადენის მიზეზი, როგორ უნდა მოვიქცე და თუ თქვენ იღებთ ასეთ შემთხვევებს? მაიკო გწერს. ასეთ შემთხვევებს ვიღებთ. რაც ეხება კითხვას, კი, სწორია, ანუ ენდომეტრიოზი სწორად ახსენა ქალბატონმა, გოგონამ ქალიშვილი ვარო. ენდომეტრიოზის დროს უფრო ხშირია ზუსტად ეს პრობლემებია, ტკივილი менструაციის დროს გამონადენი ნაკლებად, მაგრამ ენდომეტრიოზმა იცის, თუმცა ვერიფიცირებულია ამ გოგონას, რომ აქვს დასლავის ჩხირი. აი ეს გამონადენი არის უკვე ინფექციის ბრალი, ასე ვთქვათ, დაუბრალოთ ინფექციას ყველაფერი ბუნებრივია, მაგრამ და ენდომეტრიოზი აუცილებლად უნდა ინახოს, იმიტომ ტკივილი менструაციის დროს, ხო, ეს ნაწლავის ჩხირის ბრალი ბუნებრივი არ გახლავთ. უხშირესად ეს არის, მე არაერთხელ გვითხია, რომ ეს არის 21 საუკუნის დაავადება მანდილოსნებში, ენდომეტრიოზი, რომელიც სამწუხაროდ აღარ ინკურნება მედიკამენტოზურად, ამის რემისიის ფაზაში გადაყვანა ხდება და შემდეგ უკვე ქირურგიული ჩარევაც კი საჭიროა, ხომ ქირურგიული ჩარევასაც ლაპარასკოპიური მეთოდით ხდება ამ ენდომეტრიომების ამოღება და ამოკვეთა, მაგრამ რეციდივი ყოველთვის აქვს, ასე რომ ამ შემთხვევაში, ხან გოგონას შემთხვევაში ეს გამონადენი არის ნაწლავის შხირის წავაროდო ბრალი, აუცილებლად უნდა ინკურნალოს ქალიშვილი, რომ მერე რა ხდება ჩვეულებრივი ინკურნალობა. ხოლო რაც ეხება ენდომეტრიოზს, ეს თუ აქვს ეს ტკივილებას სავარაუდოდ არის აქ დიაგნოზი აქვს ენდომეტრიოზი და უნდა ჰორმონალური აპარატი ისედაც გამოკვლეული აქვს, უბრალოდ რაღაც მომენტში ჩარევა შეიძლება დაჭირდეს გინეკოლოგში. მადლობა კაპიტანი შორენე ჯოვალექსერს, უდეს პატესწით მოგიკითხავთ და კაპიტან დიდი მადლობა. დაშოს მოგიკითხავთ, დიდი მადლობა. დიდი მადლობა ჩვენს კეთესო мама და მე ვყლავთ. ანიტა გვარი სამკეთხო. დიახ.
გამარჯობა, ვარ 20 წლის ძალიან დიდი ხანია, თითქმის წლებია მაქვს ლორწოვანი დენა. შეიძლება თუ არა ამას სახლის პირობებში ვუმკურნალო და ეს მომავალში ორსულობასთან დაკავშირებით ხომ არ შემიქმნის პრობლემებსო? ლორწოვანი დენა ძალიან ისეთი შეკითხვებია ხოლმე, ანუ გახო საერთოდ აღარაფრთა არ მივარგა უკვე რაღაც კითხულობ. ლორწოვანი დენა გააჩნია ხარ რანაი ლორწოვანი თეთრი გამონადენი აქვს, ამას ეძახიან ლორწოვს. სავარაუდოდ არის ალბათ სოკოზია საუბარი. ნუ ხა ურსულობას ხელს როგორც ეს ხომ სოკოვანი კოლპიტი ანუ არ უშლის, მაგრამ რა თქმა უნდა, როდესაც დიაგნოსტირებულია რომ აი ესეთი გამონადენია, რაღაც პრობლემაა, ხო ჯობია პაციენტმა ჯერ მიმართოს ლაბორატორიას, შემდეგ გინეკექიმ გინეკოლოგს და ეს აღმოფხვრას ურსულობამდე, იმიტომ რომ მე ურსულობაში განკურნება არაერთხელ გითხოს ეგეც, ჩვენ ვერ ხდება, სამწუხაროდ ვერ ვკურნალობ, იმიტომ რომ ისეთი მედიკამენტები რაც ვიქის უნდა ვკურნალო საშოშო ინფექციას, ხო ურსულობის დროს ვერ ინიშნება, იმიტომ რომ არის საკმაოდ ტოქსიური ნაყოფისთვის ამ შემთხვევაში. ამიტომ ჯობია რომ პრევენციულად ჩაიტაროს ქალბატონო მაის რაღაც რამ აქვს ლორწოვანი რაღაცა გამონადენის გამოკვლევა და შემდეგ უკვე თუ სამკურნალოა იმკურნალოს და დაგეგმოს მე თავისი ურსულობა. მადლობა, ქალბატონი, ქეთევანი ვწერ, თითნებური აბორტის შემდეგ გავიკეთე ექოსკოპია და მითხრა ყვითელი სხეულის კისტა არის, სადაც თავისით გაიწავება. მაინტერესებს, რას ნიშნავს ყვითელი სხეულის კისტა? მადლობა წინასწარო. დიდი მადლობა. ყვითელი სხეულის კისტა რას ნიშნავს და როდესაც ხდება ურსულობა, ან ყვითელი სხეული გაგიგიათ, ყვითლის პარკიც გაგიგიათ ალბათ, ხო? და რომ მორჩა მოხდა თითნებით აბორტი, ეს ყვითელი სხეული ეს ჩამოყალიბდა კისტად, ასე ვთქვათ, ანუ კუპირება მოხდა, შემოისაზღვრა რაღაც მომენტი და დარჩა ეს კისტა საკვეცხეზე, საკვეცხეზე საუბარი. შესაბამისად, ეს ჩვეულებრივ გასკდება, არანაირი ქირურგიული ჩარევა არ უნდა და არანაირი ნერვიულობის, ასე ვთქვათ, საფუძველი ამ ქალბატონს არაფერი არ აქვს. ქალბატონი, იმ გაქვთ, მოგესალმებით, ვარ 35 წლის, რამდენიმე თვე მენსტრუაციის ხანგრძლივობა შემიცდა. 2-ანი 1 დღის განმავლობაში ვარ, მაინტერესებს რაიმე გამოკვლევები ხო არ მიჭირდება და სხვა საერთერს რჩევია. დიდი მადლობა, ქალბატონო, უნდა რომ აქტიურად დაგვიყურებ. თქვენ შემთხვევაში ეს ნორმის ფარგლებში ნამდვილად ვერ ჯდება. აუცილებელია რომ ჩაიტაროთ ჰორმონალური გამოკვლევა, მაგალითად ფარისებრი ჯირკვლის, საკვერცხლის ჰორმონების და აქ სავარაუდოდ იქნება ის უბრალოდ ამ საკვერცხლის ამ ჰორმონებში დისბალანსი, რომელიც შეიძლება დაალაგებადი არ უნდა დაალაგდეს, იმიტომ რომ ხა ეს ნამდვილად 2-ანი 1 დღის განმავლობაში ნამდვილად არ არის ეს ასე ვთქვათ ნორმა. ამიტომ არც საშიში არაფერი დიდი არ არის, უბრალოდ აუცილებლად უნდა მიმართოთ უკვე ექიმ ენდოკრინოლოგს, გინეკოლოგთან ერთად და ჩატარდეს თქვენი სული გამოკვლევა, რომ ეს რაღაც დისბალანსი, რომელიც არის გამოწვეული ჰორმონალური ასე ვთქვათ არეულობით თქვენს ორგანიზმში, უხეშად რომ ვთქვა, ეს უნდა დაალაგდეს და ჩვეულებრივად მე აღდგება მენსტრუალური ფუნქცია. ქალბატონი, მაი აქვს, გამარჯობა, ძალიან გთხოვთ, მიპასხოთ მენსტრუაციის დროს მაქვს ხოლმე აუტანელი ტკივილები. ციკლი ყოველთვის ზუსტად მომწესებულ ყოველ მოსვლაზე ვიკეთებ ნემს კეტანოვს, ხოლო მენსტრუაცია რომ მთავრდება, იშვიათად მაქვს ყავისფერი გამონადენი, რისი ბრალია ნემსის ფერო 15 წუთში ტკივილი აღარ მაწიფებსო. ასე ძალიან ძნელია, ჩვენ ვისაუბრეთ მაინც გავხსენო ქალბატონმა რა ხარ მოგწერა. აკაც სავარაუდო დიაგნოზია, სავარაუდო სხვა მოგონებრივი, ახლა ესე ძნელია მოწერით რა დიაგნოზია სხვა. სავარაუდოდ არის ზუსტად აი ენდომეტრიოზი, აქ შეიძლება იყოს საკვერცხლის ენდომეტრიოზი, შეიძლება იყოს ცირემენჯის ღუზ ენდომეტრიოზი, ნუ ენდომეტრიოზი თვითონ არის საკმაოდ ვერაგი დაავადება და აქედან გამომდინარე აი ამ შემთხვევაში შეიძლება ზუსტად იყოს ხოლმე და ხოლმე ენდომეტრიოზი და იმისი გართულება, აი თქვენეული მენსტრუაცია, გამონადენი პერიოდულად ყავისფერი, ზუსტად ეს სიმპტომები ახასიათებს ენდომეტრიოზს. ხანაერთ ენდომეტრიოზს ვერ ხედავ, ნუ ეხოსკოპიურად ჩანს, ესე რაღაც დაგემოთ, როდესაც არის საკმაოდ ჩორცასული ენდომეტრიოზი, როდესაც არის ენდომეტრიომები, ანუ უკვე ჩაკაფსულებული სხვადასხვა უფრო იცის ხოლმე საკვერცხეზე, იცის საშუალოსნოს უკანა კედელზე, საშუალოსნოს ხელთან, როდესაც რომელიც გადადის სწორ ნაწლავზე, ანუ ქმნის დუგასის ფოსოს, ალბათ გაგიგიათ არის ასეთი წარმონაქმნი ქალის ორგანიზმში, აი ეს არის და საკვერდო ფალოკის მილებზე, ანუ ყესაულ მილებზე, როდესაც საკვერცხავ მილებზე ენდომეტრიოზი, აქ ურსულობა ფაქტიურად გამოიწვია. ამ შემთხვევაში ხო საშიში დიდი არაფერია, მაგრამ ნუ აქ ენდომეტრიოზი უნდა მიმართოს
ექიმ გინეკოლოგს და გინეკოლოგმა მე დანიშნეს კონალბა. კაპიტან მარიამ საქს რამოდენიმე შეკითხვა ესე ჩამოწერილი გვაქვს. გამარჯობა, მაინტერესებს პირველი. საკაი ისრო შემდეგ სამითო გავიდა და რამდენ ხანში შეიძლება პრესები გავაკეთო. სუბუქი ვარჯიშები და არა პრესები დავიწყე ერთი თვიდან და რამე ხომ არ მომივიდა და მეორე. ბავშვის პირველი ბავშვი არის 13 კილო და ხელში აყვანა თუ შეიძლება. ასევე მესამე შეკითხვა. სპირალი ჩადგმა თუ ხდება თქვენთან რამდენ საფრთხო და ვისთან უნდა მივიდე. ან რამდენ ხანში შეიძლება საკეისრო შემდეგ. მეოთხესაც დაგიკითხავთ ბატონო ბუკა, გამოწერსაც გადამიღეს ეხო. ყველაფერი კარგად იყო. მას შემდეგ აღარ მიუსვარ ეგიდან რომ ჭირდება თუ არა ეხო გინეკოლოგთან კონსულტაცია მიუყვეთ. პირველი შეკითხვა იყო პრესებთან დაკავშირებით. რაც შეიძლება პრესებს როგორც მოგწერა, საერთოდ საკეისროს მე ორი თვე რო გადის, მე ჩეულებრივად მე ვთავთ ხოლმე ნებას რომ პრესები გააკეთონ, ან ივარჯიშონ ჩვენ არამარტო პრესები. შემდეგ შეკითხვას რაც შეიძლება მეორეს ხო გავუტყვი პროექტზე. პირველ არა, ანუ ჯიუ ორსული რო არის პაციენტი რო იყო. ანუ ერთითვის მე საკეისოს შემდგომ ხო მაინც არ არის რეკომენდირებული არანაირი ვარჯიში არც შუბუკი, ნუ დათურთვაზე ხო მეტია საუბარი, იმიტომ არის 2-3 თვე უნდა გავიდეს საკეისოდან რომ გოგონა მე ჩეულობა დაუბრუნდეს თავის რიფს, ანუ თუ ვარჯიშობდა მანამდე და ეს კარგიც არის, ცუდი და მისასალმებელია პირიქით. შემდეგი რა იყო? შემდეგი იყო 13 კილოგრამი ხავსა და ახლა არა, შეიძლება ჩეულობრივად 13 კილო საკმაოდ ისეთი რა ვიცი, არა. კონტროლაბოში. ხო, არა, ჩეულობრივად შეიძლება 2-3 თვე რომ გადის, ჩეულობრივად უბრუნდება ნაკეისალი ხალე უკვე თავის ოფადობას. ეხლა ეს არ არის, რომ ანუ აი საკეისო გაუკეთა, გაიკეთა, ალბათ შუა მორჩა ის ინვალიდია, მეტყვა კარგად აღყოფოს ყველა, ან რაღაცა შეზღუდა, არაფერი, აბსოლუტურად უბრალოდ რეკომენდაციის სახით ეუბნები რომ 2-3 თვე ან ვარჯიშთან დაკავშირებით არ ივარჯიშოს, ცურვაზე ბევრი კითხულობს ამას სხვადასხვაშორის და აი ზუსტად 2-3 თვის მერე შეუძლია იცურაოს, შეუძლია ივარჯიშოს, რავი, უკვე რაც უნდა თვითონ ის მოიმოქმედოს ფიზიკური აქტივობის თვალსაზრისით ვამბობ. და ერთა კიდევ ერთი რეკომენდაცია რომ 2 წლის განმავლობაში თუ არ დადგება უსულობა უმჯობესია ნაკეისალზე, მაგრამ ეხლა თუ დადგება ჩვენ იმასაც ამბობთ რომ იცით აი უნდა მოიშორო, იმიტომ რომ 2 წელი არ არა ეს სისხლი ბუნებრივი. მოდესაც რომ ესეთ რეკომენდაციის სახით და აღძალო არა. და რაც შეეხება სპირალზე ჩვენ ვისაუბრეთ და კიდევ გავმეორდები რომ ალბათონ თუ გვისმენს არ გავაწყლოთ და არ აწყენინოთ სპირალი ზუსტად კეთდება დგება იმ შემთხვევაში, როდესაც შობიარობის თუ საკეისოს დამნიშნულობა შემდეგ აღდგება მენსტრუალური ფუნქცია, ანუ ერთი თვე მაინც უნდა იყოს რომ მენსტრუაცია წარმოვიდეს, აღდგეს ეს ფუნქცია და შემდეგ უკვე შეიძლება, რა თქმა უნდა, სანამ სპირალს შეიძლება მეცინაზე დამოუწყდა, აუცილებლად უნდა ჩაიტაროს მინიმუმ საშიშ ნაცვლის ანალიზი, რომ და იქ რამე ინფექციის კერა არ იყოს, იმიტომ რომ ვინაიდან რადგანაც ეს რომ გაზუფთავდეს აბსოლუტურად ყველა ინფექციისგან და შემდეგ მოხდეს სპირალის ჩადგმა. და თუ ისთან რომ მომზადეთ ეგ კლინიკაში რომ მომზადებით, აქ თვითონ აგიხსნიან მეხაპირ და პრეტერში ასე. და აი როდის უნდა მივიდეს გამოწერის შემდგომ და სჭირდება თუ არა გინეკოლოგთან კონსულტაცია და ვიზიტი, ზოგადად ექოსკოპია საინტერესოა. ხარ. ხა საერთოდ ამაზე არაერთხელ მიყვარს კიდევ უკვე 6 თვეში ერთხელ ქალბატონი უნდა მივიდეს ხოლმე ექიმთან კონსულტაციაზე, ექიმ გინეკოლოგთან და ეგოსკოპის ასე აუცილებლად. წელიწადში ერთხელ აუცილებლად 30 წლის ზევით უნდა კეთებოდეს საშუალო სკელის სკრინინგი. ფაქტობრივად ჯილდოქს წერს მოგესალმებით, საშუალო სკელზე მაქვს გაკეთებული ელექტროკოაგულაცია და თუ შეიძლება ორსულობა. და კიდევ ხომ არ გამოიწოს ნაადრე და კიდევ ხომ არ გამოიწოს ნაადრე მოშლასო. დიდი მადლობა შეკითხვისთვის, რომ თანომ გიყურებთ. აქ თუ შეიძლება რომ დაგვიწეროთ რამდენი ხნის წინ მოხდა ეს манипуляция, თუ შეიძლება და გაქცევთ ეხავე გაქცევთ პრინციპში. კი, როგორ არა, შეიძლება უსულობა, უბრალოდ დრო როდის გაკეთე, ხო მაგალითად ერთი თვის წინ თუ არის ეს манипуляция ჩატარებული, უმჯობესია ცოტა თავი შევიკავოთ. მოშლას ნამდვილად არ გამოიწვევს, არანაირი პრობლემა არ იწვევს ეს ელექტროკოაგულაცია. 3 წლის წინ. ამით თუ მეტეს. აბსოლუტურად შეუძლებლად შესაძლებელია რომ თავეულზიმებას და ჩვეულებრივად შენარჩუნება უსულობს. კაპიტანი ნათი აქ ჩას გამარჯობა, ვიმშობიერე თქვენთან. ბუნებრივად შობიარობის შემდეგ მაქვს მაღალი წნევები, როცა მქონდა 170-ზე, ახლა მაქვს 160-80-ზე. რომელი პრეპარატი შეიძლება დავლია და როგორ უნდა მოვიქცე და რა იწევს აღნიშნულ მაღალ წნევებს? მადლობა ნათია. დიდი მადლობა ნათია.
თქვენ შემთხვევაში აქ უნდა მიმართოთ აუცილებლად ექიმ თერაპევტს, ეს ახლა რა იწვევს და მედიკამენტს აქედან ნამდვილად ვერაფერს ვერ დაგინიშნავთ. გამოწვევი ფაქტორები ძალიან ბევრია, შეიძლება დღევანდელი ჩვენი ფორმატი ამას არც ეყოს, ეს ჩვენ ვისაუბროთ ახლა ლოგინობის ხანის პრეეკლამსია და არსებობს ხოლმე ძალიან იშვიათად, მაგრამ არსებობს, მაგრამ ჯობია რომ მიმართოთ აუცილებლად თერაპევტს, ექიმ თერაპევტს, რომელმაც უნდა გაიაროს თქვენ თავ, ასე ვთქვათ, გასაუბრება, თქვენი ანამნეზი და მით უმეტეს როცა ფიზიოლოგიურად დამშობიარებ, აქ შეიძლება რა სხვა რაც პრობლემა, ანთირგულისმიერი პრობლემა, ან მანამდე თუ იყო დიაგნოსტირებული, ესეც საინტერესოა და უკვე ექიმა თერაპევტმა უნდა გადაწყვიტოს, აქ ჩაარიოს მაგალითად ნეფროლოგი, კარდიოლოგი, ან შეიძლება თვითონვე აღვიქვას ეს. ანუ ამ შემთხვევაში გინეკოლოგთან გინეკოლოგის პრეროგატივა, ასე ვთქვათ, ეს არ არის ეს პათოლოგია. აუცილებლად გირჩევთ, რომ დროს და ანუ გაწელავთ და მიმზადეთ ექიმ თერაპევტ. კაპიტან ქეთევანი, წეს გამარჯობა, გთხოვთ მიპასუხოთ. 2 წლის უკან 22 წლის ასაკში დავრჩი ორწლა პირველად ცხოვრებაში, მაგრამ მოხდა ისე, რომ სამეკლის ნაყავზე გავიკეთე ვაკუუმ ასპირაციის მეთოდი, ეგრეთ წოდებული გამოტუმვა ნარკოზით. როგორც ექიმმა მითხრა, ყელის თავისუფლად გამეხსნა, ახლა ამას ძალიან ნანობ, მაგრამ ნუ ასე მოხდა. ახლა ვაპირებ დაქორწინებას და შვილის გაჩენას. მის შემდეგ არანაირი გართულება არ დამჭირდა, რეაბილიტაციის პერიოდმაც კარგად ჩაიარა, ინფექციის საწინააღმდეგო წამლებიც გამომიწერა დავლი. მაგრამ მას შემდეგ ექიმთან არ ყოფილი, უშვილო ხომ არ დავრჩები. კაც კარგი მაქვს, რას მირჩევთ? აუცილებელია მოსვლა რო გაკონტროლდეს, თუ არაფერია საშიში. ეს მაინტერესებს, როგორ მოუწე? ძალიან კარგად გწნობთავს, არაფერი არ მოწუხებს. წინასწარ მადლობა. არა, არაფერი საშიში არ არის. ქეთევან, რა თქმა უნდა, მე დაგვიყურებს ან თუ არა და მე უყურებ ნახავს ხო? არანაირ საშიშოება არ არის, კიდევ ერთხელ ანუ როგორც წინაკის შეკითხვაზე უპასუხე იგივეს უპასუხებ, ალბათ გოგონაც რომ კი, რა თქმა უნდა, ცუდია, თვითონაც ნანობზე ყველაზე ძალიან დედა ნანობს, ამაზე დედა ფიქრობს, არ თქვას არც ერთმა ან ოჯახის წევრმა ან ექიმმა ეს სისულელეა, მაგრამ უნდა მიმართოს უბრალოდ ამ პაციენტმა ექიმს, რომ მაინც გამოიკვლიოს ეს. კი, გვიწერს ახლა რომ პრობლემა არ მაქვს, რომ გამოიკვლიო და ამავდროულად, მაგრამ თვითონ რომ შვიდათ იყოს, რაღაც იყოს, ან გათხოვებისთვის აღარ იმზადება და შესაბამისად ჯობია რომ გათხოვებამდე მოხდეს ზუსტად ამ ანალიზების გაკეთება და შემდეგ ამის აღმოფხვრა, ვიდრე მე უკვე მეუღლესთანაც რაღაცა მეუღლეც დაასნებოვნოს მოხდეთ თუ რამე პრობლემა აქვს. შესაბამისად აქ არანაირი პრობლემა არ არის, აქ შუბოსნობაზე არანაირი საფრთხე არ ემუქრება. ჩვენი ბატონ თქვენ უფროსებს ხშირად საუბრობთ ხოლმე, რომ ესეთი ნერვიული სტრესი ძალიან ხშირად უშლის ხელს. Ну, нервный стресс это такие გამოწვევი ფაქტორია, მაგალითად აი მოშლის როგორც და ერთ-ერთი, ერთ-ერთი. ამიტომ ციკლონოცული ფონი ორსულის აუცილებლად უნდა იყოს დასტაბილიზებული და არ უნდა გავაბრაზოთ ჩვენი ღიბიანი კალბატონები. კალბატონი სალამო, წერს ვიყავი გაცებული ორი კვირის წინ, ამავე დროს ყოფილა ორსულად. რაიმე გავლენას ხომარი ქონიერს დაყოფსა, დალეული მაქვს ორი ნიმესილი და მალგელი. ასე მაინტერესებს ეხოზე როდის გამოჩდება ალბათ ბავშვი. ეხოზე როდის გამოჩდება? ეხოზე მე ფინანსებს ვისაუბრე, რომ ორი კვირი, ორი სამი კვირის შემდეგ ტესტის ან დადებითი ტესტი და გადასცემა და უკვე უნდა გამოჩდეს ემბრიონი. აუცილებლად უნდა მიბზანდეთ ეხოსკოპიაზე, რაც შეეხება იმ მედიკამენტებს, ეს არანაირი პრობლემა არ არის. დაცეთ და არც მეორე ან დო საშიში არ არის, უბრალოდ ორსულობის დროს უკვე რა ანუ დიაგნოსტირებულია ორსულობა დადგინდა, აი შემდეგ უკვე აღარ უნდა მიიღოთ მედიკამენტები ექიმის დანიშნულების გარდა ან ექიმთან კონსულტაცია, თუნდაც სატელეფონო. ეს ნუ შეცდომა, მაგრამ ხა ყოველ წუთზე რაღაცა ხა თავი რო ადგილია მაგალითად ორსულობის სახშია, ყოველ წუთზე კლინიკაში გაქცევა ის ნამდვილად ძნელია და არც არის საჭირო. ტელეფონზე უნდა გაიარეთ კონსულტაცია მინიმუმ, რომ აი მაგალითად ეს გქივა და შეიძლება რაღაცა ენ წამალი მივიღო. ანუ შემდეგ ექიმი როცა დაუდასტურებს, ან შეიძლება, ან არ შეიძლება, იქიდან გამოდიოდა და ესე რომ მოიცეს ორსული. თვით კურნალობას როგორც წესი, არა მარტო ორსული, არც ერთმა პაციენტმა არ უნდა მიმართოს, იმიტომ რომ ეს მწარეა მაგალითად ჩემმა მეგობარმა, აი ეს ჭირდა დალია და ისეთ გაუარა. ეხლა თქვენი მეგობარი და სიტყვაზე თქვენ აბსოლუტურად სხვა ინდივიდები ხართ, თქვენი ორგანიზმი სხვა არის, მის ორგანიზმი სხვა არის. ის იმის ორგანიზმა სიტყვაზე მიიღო და მაგალითად რაღაცა ირინიტი, აი ცვილს გაცებული როცა არის ეს წვეტები
აი ერთმაწვეთებ მაგალითად ამას უშვება თქვენ იგივე ჩაისხი არა ჩაისხი და შეისხვე და არაფერმა არ გიშვათ ხო ეს ბუნებრივია ამიტომ ჯობია რომ ყველა რაღაც მედიკამენტის მიღებაზე თუ რამე გაწყოს პაციენტს არა მარტო უზრუნველობა კიდევ თქო ამ საუბარს მიმართოს ექიმს ან სატელეფონო კონსულტაცია გაიაროს ან ჩოლვა ბიბძანდეს კონსულტაციაზე და ეს ყველაფერი გააკეთოს შემდეგ უკვე მისი მეტყველების ქვეშ და მისი ზედამხედველობის ქვეშ მიიღოს რაღაცა მკურნალობა ასე ქავწელ ლექტორს უმაგრესი კლინიკა და უმაგრესი პროფესიონალებიო დიდი მადლობა ქავწელ და ჯერ უყურეთ და შემდეგ აი ესე იგი თბილისით ყოფისთვის ქავწელ ირინა გვწერს მოგესალმებით ასეთი შეკითხვა მაქვს მენსტრუაციის პირველი და მენსტრუაციის მერე რამოდენიმე დღე 7-10 დღე ძალიან მაგრად ტკივა ხოლმე მუცელი ჭიპის ქვემოთ დაახლოებით საშვილოსნოსთან წიწკნის და ხელის დადებითად ტკივნეული ასევე მუცელზე რომ წვევი ტკივა ხოლმე რაღაც პერიოდი რომ გავა და გადამივლის ეს ამ 10 დღის მანძილზე მაგრამ მერე ისე ვიგებ მეორდება ანუ ტკივილი ვიცრა მენსტრუაციის წინა პერიოდისთვის არის დამახასიათებელი ჩემ შემთხვევაში რისი ბრალი უნდა იყოსო დახლობიტად 9 თვეა რაც ეს პრობლემა მაწუხებს. დიდი მადლობა. ეს საკმაოდ რთული შეკითხვა, ასე ვთქვა, ძალებში, იმიტომ რომ ხა რისი ბრალი შეიძლება იყოს აი ეს მარტო კითხვით ეს დაწერა ლაივის დროს ძალიან ძნელი ამაზე პასუხი, რომ აი რისი ბრალი ძალიან ბევრი ფაქტორი რისი ბრალი შეიძლება იყოს. აი ხა ყველა ფაქტორი აქ რამდენად არ ოპერირებს, რომ ყველა ჩავშალოთ. აი აქაც შეიძლება იყოს მაგალითად ენდომეტრიოზი. ამ ძალიან კრთალად გამოხატული ასე ვთქვათ, მაგრამ ამ ხალხო აუცილებლად უნდა მიმზადდეს კლინიკაში, ჩაიბარო, ჩაატაროს, ან ეხოსკოპიური კვლევა ჩაიტაროს, კლინიკური ლაბორატორიული გამოკვლევები ჩაიტაროს და შემდეგ რა თქმა უნდა ექიმი მიაგინა კონსულტაცია. აი ეს ყველაფერი შეჯერდება, აი მაშინ უკვე განიხილება და ვერიფიცირება მოხდება თუ რისი ბრალი შეიძლება იყოს რომ მენსტრუაციის მერე ამდენი ხანი ქალბატონს მუცლის ღრუ უბრალოდ რა მომართო საშულოსნო ხა ჭიპის ხვევი საშულოსნო არ არის საშულოსნო ნორმალური საშულოსნო როდესაც არავურ სულია ქალბატონი არის ბოქვენის ძვლის ქვეშ რომელსაც ხელით გამორიცხულია როცა ნორმალური ზომის არის ნამშობი არის საშულოსნო მუცელზე დაწალის დროს 60 გრამი და არანამშობი არის საშულოსნო ახლა 50 გრამი აი დაახლოებით მსხლის ხელა იმ ხალი რო ავიღოთ ნორმალურ ალექსანდროვ ძალიან მიყვარს მე და საშულოს და თუ ადარებს არ ვიცი რა ალექსანდრის ხალ რო ავიღოთ ცოტა მოვდინა აი მაქელას უბრალოდ საშულოს ნახა ხელ ჭიპის ზევით გამორიცხული აქ შეიძლება იყოს თან ერთება ნაწლავი შეფერილობა ან გაზების პრობლემა აქ იმიტომ მუცელზე დაწოლის დროს საშულოს კიდევ ერთხელ ინტაქტორი აბსოლუტურად ოდესაც არის არაურსული და ან ნორმალური საშულოს ანუ ამობრო მიომები არა აქვს რაღაც гиперплазиები, ჰიპერპლაზია ენდომეტრიოზი ანუ გაგადიდებული და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი რა თქმა უნდა გამოსაკვლევია, მაგრამ მაინდამაც საშუალოს ბრალი არ არის. ქავტონი ინა, ძალიან გთხოვთ მიპასუხოთ მნიშვნელოვანია, ჩემთვის ძალიან მაინტერესებს სამ დღიანი ციკლი შეიძლება თუ არა გახდეს უშვილობის მიზეზი. ფაქტიურად 2 დღე და 3 დღე ცოტა გაურკვეველია. 2 დღე და 3 დღე ძალიან ცოტა და ეს 2 დღე აქ ის ცოტა 1 წელია გათხოვილი ვარ, 1 დავკარგე, მას მე გავიდა 7 თვე და აღარ დავრჩენილა. ძალიან ნერვულობ ვირჩიეთ რამე საზღვარგარეთ ვარ და ეგრევე ვერ მიდივარ. ძალიან ხშირია რომ აი საზღვარგარეთ არიან და ეს ექიმთან ვერ მიდიან როგორც ხო, ну იქ ცოტა სხვანაირად არის და ხო, ძალიან გთხოვთ მიპასუხეთ ამომწურავად. ამომწურავად ცოტა ძნელია რომ მიპასუხოთ, მაგრამ ახლა საერთოდ სამდღიანი ციკლი ეს არ არის ნორმალურად ითვლება სამდღიანი ციკლი. თან ერთხელ თუ ქალბატონს როგორც მიხვდი, ანუ ერთხელ იყო და მოეშალა, დაწუხაროთ. მაგრამ აქ ახლა ექიმთან რო ვერმიდი ზაკედან ძალიან ძნელია ცეთ რო რჩევები მიწევით, რომ მაინც დაჭირდება ექიმთან მისვლა დღეს თუ ხვალ სიტყვაზე, იმიტომ რომ აუცილებლად უნდა ჩაიტაროს გამოკვლევები, მინიმუმ ეხოსკოპიური კვლევა საკურთხევლის შემოწმებას, როგორც მდგომარეობაშია და შემდეგ უშლობას ახან აპირებს და ერთი წელი არ დაუჩენილო რო ქონდერეო. აუცილებლად უნდა გაკეთდეს კიდევ 7 თვეა აღარ დაუჩენილო. ფორმალური კვლევები უნდა ჩატარდეს, როგორც მისი, ასევე მისი მეუღლის. ამიტომ ყველა ვარიანტში მოგიწევთ ექიმთან მისვლა, რაც შემთხვევაში ანუ გამართალ ხარ, საკმაოდ ძნელია ჩვენი მოქალაქეების და საზოგადოების ზე ექიმთან მისვლა, იმიტომ რომ იქ ანუ მარტო ფასებთან ფასებსაც რომ თავი დავანებოთ, ნუ ძალიან რიგებია, ჩაწერებია, სტანდარტები სხვა არის, აბსოლუტურად კუნალ გასხოვებულია, ასე რომ მესმის მიგრანტების, მაგრამ აქედან ასე
ლაივში და დისტანციურად ამ პრობლემებს მართვა საკმაოდ რთული გახლავთ ჩვენთვისაც და პაციენტებისთვისაც, ამიტომ მაინც მოუწევს ეგეთ ამის. ქავდა ნინო გწერს, ნინო გაუდისუს მოვიკითხა, იმეც კლინიკა ჩემი სახლია, მოვიკითხა, მადლობა ნინო რომ გიყურებ. თამუნა გწერს, თამუნა სუპერგოგო ხარ, ვარ წაიკითხა, თვითონ თავდაბალია და მადლობა, მადლობა. თამუნა გწერს, ვარ 8 კვირის ორსული, მქონდა კონტაქტი მეუღლესა, თან რისფერეც მაქვს თეთრი, ვერცოს გავსი გამონადენი. რამდენი ცაშიშია და რა შეიძლება გავაკეთო იმისთვის, რომ აღარ მქონდეს. 8 კვირის ორსული. ცოტა ხანი თავი უნდა შეიკავოთ 15 კვირამდე, რომ ეს პრობლემები არ ქონდეს. აქ მეც ხა მე ვერაფერს ვერ ვიტყვი, არის ბუნებრივი მომენტი არა, ასე ხალბატონი ამბობს. ეს ანერულა, ფრიალ. უბრალოდ მე აქ ორსულები ალბათ მიყურებენ, საერთოდ არ არის რეკომენდებული სქესობრივი კავშირი ორსულობის 15 კვირამდე. ანუ სქესობრივი კავშირიც აქ თავისი, ასე ვთქვათ, ნორმები და თვითონ მდგომარეობითი მომენტი, რაც ხა ჩემს ცოტა უხერხულა პირველ პირდაპირ ეთერში ვისაუბრო, ამის თვითონ ორსულს უნდა ხვდებოდეს. თუ როგორ რანაირად უნდა მოხდეს ეს, მე ჩვენ არ ვამბობთ რომ მთელი ცხათვის განმავლობაში სქესობრივი კავშირი არ შეიძლება, არა, როგორ არ შეიძლება ჩვეულებრივად, უბრალოდ ორსულობის 15 კვირამდე არ არის რეკომენდებული, აი არ შეიძლება. ჩვენ ხომ ამბობთ აღძალებს ამას რომ არ შეიძლება ორსულობის 15 კვირამდე სქესობრივი კავშირი. მადლობა. მანენა გწერს. დაუკვირდა და პირველი ბავში გავაჩინა საკაისოთი, მეორეს გაჩინა საპირო ფიზიოლოგიურად და მაინტერესებს თუ ამ შობიერობა ნორმალურად ჩაიარა გართულებების გარშემო. დიახ, გართულებების გარშემო, მაშინ რა ხდება დანარჩენ შობიერობებზე? ისევ შეზღუდული იქნება შემდგომ ბავშვების გაჩენის რაოდენობა და ისევ საშიში იქნება ყოველი ფიზიოლოგიური შობიერობა? რა მაგარია ბატონო ბუკა, რომ ამდენ ბავშვის გაჩენა უნდა, ხო? კი, მეთქო ამრავლად. ძალიან მაგარია. ამ შემთხვევაში ესეც კარგი შეკითხვა, ეცით ბევრს აინტერესებს და აი ესეთი ასე ვთქვათ პანაცი არ არსებობს, არო აი ნაკეისრალია და უცებად უნდა საკეისო გაუკეთო, ან მაგალითად ნაკეისრალია და მე რომ და იმშობიავს, ასე ძალიან ძნელია რა. ეგ სიტუაციურად, ის სიტუაციურად წდება, რა თქმა უნდა, ნაკეისრალ ქალბატონ შეუძლია ფიზიოლოგიური შობიერობა, უბრალოდ აი ეს რისკები, ამ რისკებზე უნდა ისაუბროს თავის მეანს. ანუ ის მეანი ვისთანაც აპირებს შობიერობას არის მაგალითად იმის კვალიფიკაციის მქონე რომ ნაკეისრალი ქალი ამშობიაროს და რა პრობლემები რა გარკვეულად მოყვება ხო ამ შემთხვევაში რომელმაც შეიძლება ლეტალური შედეგამდეც მიიყვანოს ამ წუხარ აი ეს აღმომხრელი თუ არის ეს უკვე ეს აბსოლუტ მეანთა უნდა გაიაროს იმიტომ არც ერთი მეანი არ დაუმალავს მის პაციენტს იცი აი მე მაგალითად არ მიიღებს შენ ნაკეისრალი გამშობიარო ზოგი არის მეანი რომ პირიქით გამშობია ამშობიარებს, ზოგიარო არ ამშობიარებს. ჩვენთან შობიარობენ ჩვეულებრივად და არა მარტო ჩვენთან, საქართველოს კლინიკებში ნაკეისრალი ქალბატონები შობიარობენ ჩვეულებრივად, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, დრო, ნუ აქ არის დრო, აქ არის ნაწიბურის მტკივნეულობა, აქ არის ნაწიბურის გათხელება, თუ ნაყოფი წონა, რა თქმა უნდა, ეს ყველა ესე არ არის რა, ნაკეისრალი და იმშობიარებ რა. კი ბატონო, მაგრამ რისკებია უცულოდ უნდა იცოდეს თვითონ პაციენტმა და მის თანხლებმა პირებმა და ამავდროულად უნდა შეჯერდეს, ანუ შეუძლია კი მას შობიარო. აი მაგალითად პირველი საკეისო შემთხვევაში თუ იყო ვიტრო მენჯი, დიდი ნაყოფი და ასე შემდეგ, ან იყო მაგალითად თვალის პრობლემა, როდესაც ანუ დიაგნოზით გაკეთდა საკეისო კვეთა და არა იმიტომ რომ მაგალითად რა ქვია ორსულს ეშინია, მოთხოვნით ვიკეთებ, რაც ახლა ძალიან მოდაში შემოვიდა და მე პირადად ძალიან ასე სკეპტიკურად უყურებ ამას და ძალიან ნეგატიურად რომ რა ქვია გეშინია ხა ყველა ესე ჩდებოდა და მეშინია და საკეისო კვეთა გამიკეთე. ეს ამას ეს საკე განსახილველი საკითხი და საერთოდ შეიძლება მთელი გადაცემა არ მიხოს, შემდეგ ორშაბათ აუცილებლად ამაზე ვისაუბრებ. ამას დაპირველად გაჟეთ თუ დავახსენე. მე კი ბატონო მომიჩნია. შესაბამისად ამ შემთხვევაში ხო აი რატო გაკეთდა საკეისო? თუ ეხა დიაგნოზის გამო გაკეთდა, რა პათოლოგიის გამო გაკეთდა, ხა ნაყოფის არ ვამბობ და ნაყოფის პათოლოგია პირველზე შეიძლება მეორეზე მესამეზე იყო, სიტყვაზე პირველზე და მეორე მესამეზე არ არის აუცილებელი რომ იყოს ხო ბუნებრივია. უკაცრავად და აქედან გამომდინარე ასე რომ საკეისო კვეთის შემდეგ აუცილებლად მე უნდა ვიმშობია, რა აქ უნდა გაითვალისწინოთ რამდენი ხანია გასული, ანუ დრო რამდენია გასული მშობიარობიდან, უნდა გაითვალისწინოთ ნაყოფის წონა თვითონ და თანხლები რამე დაავადება ხო არ აქვს პაციენტს. ეს ყველაფერი ერთმანეთზე ჯერდება და მეანთან ერთად ხდება ეს აბსოლუტურად ყველაფერი, როგორც აი ოჯახურად ხდება რომ ჩვენ ვიმშობიართ, ვამბობთ ვიმშობიართ. ასე რომ ესე
ის რომ საკესოს მე აუცილებლად საკესო უნდა გაიკეთო ან საკესოს მე აუცილებლად უნდა იმშობია რომ ამას არც ერთი მეანი და არც ერთი ჩვენ ზემდგომი სტრუქტურა არ გეუბნება. ეს უნდა შეაფასო პაციენტმა და ექიმმა, მეან გინეკოლოგმა ერთად. მადლობა, ქაპიტან შეტაქტორს გამარჯობა. ვარ 30 კილოს ორსული, 12 კილო ვარ მომატებული წონაში, წვილის უკან მხარეს მეყვანდება ძარღვები. ძალიან მტკივნეულია, მაგრამ 1-2 წუთში მივლის. ახლა შიშები დამეწყო, წელის დროს ფეხებს ვერ შლი რომ დავასვენო. რისი ბრალია ეს, როგორ უნდა დავისყოთ, რომ არ მომივიდეს, რამე არ მომივიდეს კრუნჩხვის დროსო. მადლობა. ალბათ ჭინთვის დრო აკნაგურის ხვევი. ანუ ჩვენთვის დროს პირველი ხდება რომ ამ შემთხვევაში პრევენციულად ყველა ქალბატონს ან შობი არის აუცილებლად ეხება ელასტური ბინდები რომ აი ზუსტად ეს გარკვეულ ამ ეს მომენტებზე ბატონო ეს არის ესე იგი თრომბოემბოლიზმის მოთვა ყველა კარგად ამბობთ თრომბოემბოლიზმის ერთ-ერთი პრევენციის მეთოდი შობია როდის დროს ფაქ საუბარი და საკეისროზე წამოვა საკეისროს ოპერაცია საერთოდ არ მაქვს საკეის ოპერაციაც ეს ხალი იქნება თუ სიტყვას ქირურგი მამაკაცობა და მშობა არა ეს დადგენილია უკვე ეს და გაიგნოინს არის ამაზე შემუშავებული პროტოკოლიც და შესაბამისად აი ამ ქალბატონს ეხარ ახან ეს პრობლემა აქვს 30 კვირის ვადაზე მე ურჩევდი ყოველ შემთხვევაში რომ მიმართოს ექიმ ანგიოლოგს ეს ფეხის გაკვანძვაზე არის საუბარი არა, ამ მე ამ შემ კითხოს პასუხობ ფეხი. ხო და, მგონია რომ ფეხი ეკვანზე. დიახ, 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 აი ეს მომენტი აქვს. აქ შეიძლება იყოს პროტრომბინი მომატებული, შეიძლება დედიმერი იყოს, მაგრამ აი დედიმერის მომატება აი უცებ ამ თემას გავივლი, ჯერ ცოტა დრო კიდე დაგჭა, იმიტომ რომ რადგანაც ხდება ისე რომ აი გოგონები რომლებსაც მე ჩემთან მოსულან სხვა კონსულტაციაში ამარტი ქალბატონები და მაგალითად დედიმერი ქონდა რაღაც რიცხვი, ხო, მომატებული. და გაჭრებილი და გახეთქილი ამ ასე ვთქვათ ანტიკოაგულანტები მედიკამენტს რა თქმა უნდა არ ვიტყვი. ანტიკოაგულანტები და ანუ შედედების საწინააღმდეგო მედიკამენტები. ეს რა თქმა უნდა არის დარი აბსოლუტურად, იმიტომ რომ აქვს თავისი ნორმები კოაგულოგრამაში ცვლილებებს. აი თუ კოაგულოგრამა ცვლილება თვითონ მეანს არ მოსწონს, ხო, გინეკოლოგს უბრალოდ. ამ შემთხვევაში მე მაგალითად ვურჩე პაციენტებს, რომ ჩართონ ხოლმე კონალობაში ექიმი ანგიოლოგიც, ანუ გინეკოლოგთან და ექიმი ანგიოლოგი და სიმბიოზურად მე უნდა იმუშაოს ანგიოლოგმა და გინეკოლოგმა ერთად, რომ ან დაძლიონ აი კოაგულოპათია მაგალითად. ყველა ორსულთან ხო კოაგულოგრამაში ცვლილებები ყოველთვის არის, მაგრამ არის ნორმის პარგლები. აი მაგალითად მეორე ტრიმესტრში კოაგულოგრამის პასუხი რაღაც მომენტში მომატებულია, მაგრამ ანუ არაორსულის მდგომარეობაში ეს რომ არ არის, მაგრამ ორსულის ან ფეგზიმის შემთხვევაში მეორე ტრიმესტრს მე ამჩულდა, ეს ნორმად იქნება. აი ეს ყველაფერი უნდა კარგად იყოს აწონ დაწონული, მე რა თქმა უნდა არც ერთ ჩემ კოლეგას ჭუას არ ვასწავლე, მე მაგის უფლება არც მაქვს და ჩემ თავს არც ვაძლევ. ასე რომ მე უბრალოდ ჩვენ ორსულის თან მაქვს საუბარი, იმიტომ რომ ხო იმიტომ დავაყოლე შეიძლება ას კრიტიკის ის ამოვიდეს, აი ჭუას გასწავლის ვიღაცა ექიმი მიყურებს, არ გასწავლე და არავის ჭუას თუ სასწაულებელი ხარ და ჩემი სასწაულებელი არ ვანამდე უნდა გესწავლოთ ბაბათიერ თუ ესეთი დღეს ახლა გიყურებს ვინმე აქედან გამომდინარე აი ესე უაზროდ ასე ვთქვა დანიშნა და აი მეკვანძება და დავლია ეს აი ეს დავლია ეს ხან და ხდება ხოლმე ორსულ თვითონ გინე გავს იცით აი მე ეს ერთი კვირა დავლი ვინ დაგინიშნა არავინ ნუ დავლია ჩემო დაკალმა ძალია და გაუარა ეს კიდევ ერთხელ ეს მიწვეთ ეს იმოსულზე რა პასუხისგებელი ძანტები არა ეს უბრალოდ აი ხომ ხდი და დაგირეკავ მეკვანძებოდა და იცით აი მეკვანძებოდა ფეხი და ეს და ვა რა კარგია რა მაგარი ხარ ასე ძალი ასე არ ხდება რა თვითკურნალობა არ ხდება ამიტომ აი ეს შემთხვევაში ყო აუცილებელია მიმართოთ უკვე გინეკოლოგს გინეკოლოგმა გადაწყვიტოს უკვე რა კვლევა გჭირდება მერე უბრალოდ ანგიოლოგის კონსულტაციაც არ იქნებოდა უიკო ქალდამინო წერს მოგესალმებით უღრმესი პატივისცემით გინეკოლოგიური ექოსკოპია გავიკეთე მითხეს რომ საშუალოსნო ოდნა მაქვს გადახრილიო მაინტერესებს დაავადებას ხელსამარ შეუშვს და როგორი ხშირია ეს კითხვა ეს ხო ხშირია ანუ არა ეს არის ფიზიოლოგიური მომენტი ანუ საშუალოსნო ნორმოპოზიცია როგორც ესე ხომე არა ნუ ძალიან იშვიათად არის მაგრამ ეს გადახრა დიდ პრობლემას არ უშლის თავარია რომ საშუალოზე გადახრა არ მოხდეს უკან ანუ ხერხემლისგან უკუთხე არ შექმნას ესეთი კუთხე როდესაც ნუ ეაკულაციის დროს ელემენტები განაყოფილი ვერ მოხდება მაგრამ მაგისის არის მაგის მასაჟები არის კუნალობა არის სპეციალური პოზები და ფეხზიმების ანუ სქესობრივი აქტის
დროს მოხდეს დაბეგზვა, ასე რომ ეს პრობლემა ნამდვილად არ არის. კაპიტან ნანიკო, ფაქტს მე ვეცდები, რომ ძალიან მალე ამავეკითხა, რომ მაყურებელს მინდა რომ შევახსენო, რომ ზუსტად 13 საათზე რამდენიმე წუთში დაიწყება დისტანციური კონსულტაცია და გადატვირთეთ ჩვენი გვერდი, სადაც ხმარდება. ისე ანუ სხვა სხვა ხმარები, ანუ მე რამე შევლებ გროხით. უკვე რამდენი ხანია. მე მიწე რომ ხი. ბატონო ნათია ქოზაშვილი გწერს მოგესალმებით ყველაზე მაგრები ხართ და ყავთ უმაგრეს ქალბატონი მაიაო ქოზაშვილი დიდი მადლობა ნამდვილად ქალბატონი ნანიკო გწერს გამარჯობა გთხოვთ მიპასუხოთ 14 დღეა გადამისა ტესტი მიჩვენებს ერთ ვარდისფერ და მეორე მკრთალ კვეთრ წითელ ხაზს ეხოზე არაფერი არ გამოჩნდა ვაგინალურს მერე ორი დღე მქონდა ყავისფერი გამონადენი ახლა მაქვს სიცხეები 27 იქნებ მირჩიოთ რამეო უნდა დავველოდოთ ამ შემთხვევაში სიცხეები რო აქვს ეს ნიშნავს ბაკნოსობა სავარაუდოდ უნდა იყოს მაგრამ აუცილებელია რომ დაახლოებით ეს ახ როდის ხო ეს მომენტი არ ვიცი 15 დღე გადავა და ჯობია რომ მაინც დაახლოებით 10 დღის შემდეგ აი ეხოსკოპიის შემდეგ ისევ გადაიმოწმოს ეკოსკოპიური კვლევა. კი ბატონო, და აი ბოლო შეკითხვასაც ამოვიკითხავ და დავემშვიდობოთ მაყურებელს. ქალბატონი ნათია გწერს შარტს რომ მოყვება კვერცხის ცილის გავსი მასა რას ნიშნავს? რამდენჯერმე შემიშნა. აქ სავარაუდოდ არის შეიძლება წვაცა აქვს ამ ქალბატონს უბრალოდ დავისვა აცერა. შესაბამისად შეიძლება იყოს საშადო გზების ინფექცია, რომ რაც შეიძლება რომ ეხა აი მოწერილი ხო ვივარაუდო უფრო სწორად წესები უნდა იყოს საშარდე გზების ინფექცია ან მინიმუმ ციститი რაც აუცილებლად უნდა მიაკითხოს ექონდებოდა რა თქმა უნდა ყველა პრობლემა რაც არის და ეს ინფექციური მისი ყველაფერი ექონდება რომ უნდა ყოფას საშიში სადანკაშო არ აქვს აი დიდი მადლობა ბატონო ბუკა დიდი მადლობა ახლა გადავდივართ დისტანციურ კონსულტაციაზე ჩვენ კი შევხვდებით მომავალ შაბათს ზუსტად თავი არ დამოუწყო მომავალ შაბათს აკი ეს უკვე თემოთხოვნებზე უნდა უშვა კი ბატონო ვისაუბრეთ ჩემი აზრით დავაფიქსირო თემში დავებით დიდი მადლობა